მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს მინდა გესაუბროთ ვიდეო გადამღებ ბანდიკამზე. ზოგმა შეიძლება იცოდეს, ამის გამოყენება ძალიან ადვილია, მაგრამ ზოგმა არ იცის. როცა gameplay-ს იღებს ხოლმე, მისი ვიდეო 10 FPS არ ცდება. ეს იმის მანიშნებელი არ არის, რომ თქვენი კომპიუტერი ცუდია და ვერ ქაჩავს ამ ყველაფერს. ეს იმის მანიშნებელია, რომ თქვენ მისი გამოყენება არ იცით და ვერ აკეთებთ ისე, რომ კარგი ხარისხიანი ვიდეოების გადაიღოთ. ესე იგი, პირველი არის ზოგადი. ეს არის ის სად გინდათ რომ გადაიღოს თქვენი გადაღებული, სად გინდათ რომ შეინახოს თქვენი გადაღებული ვიდეოები. მაგ დესკტოპი არჩეული, აი ეს ის ვიდეო, რასაც მე ვიღებ ახლა. ბანდიკამი ყოველთვის წინა პლანზეა. ამას თუ მონიშნავთ, მაგალითად Skype ჩავრთოთ ახლა და ყოველთვის წინა პლანზეა ის. ეს არ გვჭირდება ჩვენ ახლა. Run Bandicam, ბოდიშ ამის გადათარგმნა არ ვიცი. Run Bandicam on Windows Startup. ესე იგი, ამას თუ მონიშნავთ, Windows-ი, როდესაც, Windows-ი კი არა, კომპიუტერს როდესაც ჩართავთ თქვენ, ეს Bandicam-ი ავტომატურად ჩაერთვება და დაიწყებს ვიდეოს გადაღებას. გაფართოებული ოფციები. ზოგადი ყველაფერი განვიხილეთ. ეხლა ჩაწერა. ჩაწერაში ყველაფერი მონიშნეთ, რადგან ხარისხიანი ვიდეო გადაიღოს. ენები აქვს, ენების შეცვლაც შეიძლება, ფრაფსთან შედარებით. ფრაფსი არის ძალიან ცუდი პროგრამა Bandicam-თან შედარებით, დაპაუზება არა აქვს, დაბალი FPS-ი აქვს, ხმა კარგად არ ისმის, ცუდი ხარისხი აქვს გადაღებისას და ამ Bandicam-ი 1000 ჯერ ჯობია ფრაფს. შემდეგ გადავიდეთ ვიდეოზე. ვიდეოზე. აქ არის record stop 10K. აქ თუ გინდა მონიშნავთ F10 F12 F11. მე მაქვს F12 მონიშნული, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიდეოს დაწყება და გათიშვა. Pause hotkey. ეს არის დაპაუზების ისა, მე მაქვს F9 არჩეული, შეგიძლიათ სხვა აირჩიოთ F8, F9, F10, F11, მე მაქვს F9 არჩეული და show mouse cursor. ესე იგი, ეხლა ხო ხედავთ თქვენ ჩემ მაუსს, ეს იმას ნიშნავს, რომ მაუსის კონტროლს, მაუსის კონტროლია რა, აჩვენებს. თაგვის დაწყებების ეფექტები. ამას თუ აი ეს არის თაგვის დაწყებების ეფექტები ახლა მე რო ვაჭერ და რო არის თაგვის დაწყებების ეფექტები. აქ შეგიძლიათ ფერების შეცვლა, მაგალითად ეს და ასე შემდეგ. მე მაქვს ლურჯი და წითელი და ის ის გამოიყოფა ფერადი რგოლით, როდესაც თქვენ ამას აირჩევთ, მაუსი ხო არის და მაუსის მაუსთან იქ, მაუსის ირგვლივ იქნება წრე, რომელიც იქნება ყვითელი ფერის. მე ეს არ მიმჭირდება არაფრად. შემდეგი არის ხმა. ესე იგი, ხმაზე. ხმა თუ გინდათ რომ ჩაიწეროს თქვენი ხმა, უნდა დააწვევით ხმის ჩაწერას. აქ არის აუდიო ფայლის ცალკე შენახვა ჩაწერისას. ესე იგი, ამას თუ მონიშნავთ, თქვენი, როცა გადაიღებთ ვიდეოს, თქვენი ვიდეო ცალკე შეინახება და აუდიო კიდე ცალკე შეინახება. როდესაც აქ იქნებით, აქ მონიშნეთ Win 7 Sound V S A P I, ამას მომართვა არ სჭირდება. შემდეგი არის მიკროფონი, თუ გინდათ რომ ილაპარაკოთ და ცოცხალი კომენტარებით გადაიღოთ ვიდეოები, ამას მონიშნავთ. და აქ არის მომართვა ესე იგი, მომართვა შევიდეთ და listen levels. აქ დავაყენოთ 59 ან 50 თუ კაი მიკროფონი გაქვთ, მე მაგალითად კაი მიკროფონი მაქვს ძალიან კარგად ისმის. აქ ორი ხმის შერევა ძირითადად მეორად და ერთ არხად. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი gameplay-ს, თქვენი თამაშის ხმა, თქვენი ხმა ერთად რო შეერიოს. აქ მეორედან ჩაწერა ღელაკი დაჭერისას. აქ თუ დააწვივით, იქნება space-ი და თუ space დააწვივით, მის შემთხვევაში ჩაიწერს ხმას. ესე იგი, გადავიდეთ მომართვაში. აქ ავირჩიოთ, რაზეც მიდის თქვენი კომპიუტერი, რა სიგანის და სიგრძის არის ჩვენი კომპიუტერის მონიტორი, იმას დავაყენებთ. მე მაქვს 1280 720-ზე, FPS დავაყენოთ 30-ზე, რაც არ უნდა ბოლო დონის კომპიუტერი გქონდეს, არ აირჩიოთ 60 FPS-ი, 50, 120 FPS და ეგეთი რაღაცები. აქ აირჩიეთ Intel R Quick Sync Video ან XYZ ან MPEG 1. მე მაქვს XYZ, რადგან XYZ ყველაზე კარგია. აქ აირჩიეთ ხარისხი 100-ზე, სტერეო აირჩიეთ, აი სტერეო რაც არ უნდა, აი ცუდი კომპიუტერი გქონდეთ, არასდროს არ აირჩიოთ მონო. აქ აირჩიეთ სიხშირე 48 000-ზე, აქ აირჩიეთ FSM და მივცეთ დიახს. აქ აწყობები, თუ გინდათ YouTube-ისთვის გადაიღოთ ვიდეოები, დააწვებით ამას 720 პ-ზე. გადავიდეთ გამოსახულებაზე. გამოსახულებაზე ღილაკი. ღილაკი თუ გინდათ რომ გადაიღოს ფოტო. მაგალითად მე მინდა F1. ანაბეჭდის აღება, ესე იგი ეს ანაბეჭდის აღება იმას ნიშნავს, რომ როცა თქვენ გადაიღებთ ფოტოს, ის იყოს 30 წამი, 40 წამი იღებს ვიდეოებს. შავ ვიდეოებს კი არა, ფოტოებს. Show mouse cursor, ეს მონიშნავს, რა თქმა უნდა, თქვენი მაუსი რო გამოჩნდეს. გადაღების ხმოვანი ეფექტები, ეს იმას ნიშნავს, რომ როდეს თქვენ გადაიღებთ ფოტოს, ხმა იქნება და ეს ძალიან კარგია, რადგან თქვენ გაიგებთ ხმას, გადაიღო თუ არა ფოტო. აქ ამოვშავთ JPEG მაღალი ხარისხის ფოტო რო გადაიღოს და გადავიდეთ output, ესე იგი output ის არის თქვენი ვიდეოები, სადაც არის შენახებული და თქვენი სურათები. შესახებ, ეს არის თუ ხართ თქვენ დარეგისტრირებული Bandicam-ზე, მე ვარ. Serial numbers არ ფარავ, რადგან ამას მაინც ვერ დააკოპირებთ და არ უნდა ვივალობ ამაზე, ვერ დააკოპირებთ მაინც, აზრი არ აქვს. და renew registration, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ თავიდან დარეგისტრირდებით. ესე იგი, ჩვენ გადავიდეთ აქეთ, არა, ესენი ყველაფერი განვიხილეთ. ვიდეო ყველაფერი განვიხილეთ აქაც, გამოსახულება განვიხილეთ, output განვიხილეთ, შესახებ განვიხილეთ, ზოგადიც განვიხილეთ, ერთი დაგვრჩა მომართვა, XYZ აქ რა თქმა უნდა, PSM, დიახ და всё. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაასაბსკრაიბეთ, დალაიქეთ და დაკომენტარეთ ჩემი ვიდეოები. დღეისათვის სულ ეს იყო, მომავალ შეხვედრამდე.